მოღალატე მუზას. რატომ გამექცა ერთგული მუზა? გადაიხვეწა ნეტავისა. ნეტავ რა ზღვაში ჩაუშვა მუზა? მე რა დაღამთვლის საკუთარ ძმად? თან გაიყოლა აზრები რითმა, საწერ კალამით წაიღო თან. ახლა ატყდება მოთქმა და მითქმა, შესაძლოა რომ წიხლიც კიმკრან. ვზივარ ოთახში დარდი მაქვს დიდი, მთვრალი უზომოდ უმუზოთ წერ. ბაირონიდევს თაროზე მშვიდი, შენ რა გიჭირს უცნობო სერ? აბა მე მკითხე ღალატი მუზის, არ უჩივი შიმშილს უწყლობას დენს? ის ახლა სულ სხვას კალამზე უზის, და ეს შეგრძნება გველივით მკბენს. რას ვიფიქრებდი მსგავსი მოხდება? მეფარებოდა მუზამე მთად, მეგონა მხოლოდ ქალი ბოზდება, თუმცა სქესი ხომ ერთი.